დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ დემოკრატიულ საფუძველს ორგანიზაციისა. და ჩვენი გარემო ყველასათვის ღია იქნება. ეს ორგანიზაცია ეკუთვნის იმ ადამიანებს, ვინც უშუალოდ დაკავშირებულია სოხუმის დაცვასთან. ნებისმიერი სამოქალაქო პირი, რომელიც არ ყოფილა ომში, საერთოდ არ მიუღია მონაწილეობა, ვისთვისაც ძვირფასია ისტორია, ვისთვისაც ძვირფასია წარსული, ვისთვისაც ძვირფასია აი ამ ადამიანების დღეს, ამ ადამიანების სოციალური მდგომარეობის გამოუმჯობესება იქნება თუ იურიდიული საკითხების გადაწყვეტა იქნება თუ ბევრი სხვა საკითხები, ამათვის ყველასთვის ღია, რა თქმა უნდა, ხელისუფლებასთან ვაპირებთ თანამშრომლობას, ყველა საზოგადოებრივ ორგანიზაციასთან, ყველა ორგანიზაციასთან ჩვენ მზად ვართ ვითანამშრომლოთ, თუ რა თქმა უნდა ჩვენი ინტერესები ერთმანეთს ემთხვევა. დღეს ქვეყანაში შექმნილია რთული პირობები COVID-19-თან დაკავშირებით და დახურულ სივრცეში შეკრება არის შეზღუდული, იმდენი კაცი ვერ მოვიდა და ვერ მიიღო მონაწილეობა. ორგანიზაციას სოხუმის გარნიზონი აბსოლუტურად კონკრეტული მიზნები გააჩნია. ეს არის უწინარესად ჩვენი საზოგადოების კონსოლიდაცია, დევნილი მოსახლეობის და ომის ვეტერანთა უფლებების დაცვისათვის, ჩვენი პიროვნული და ეროვნული უფლებების აღდგენისათვის, აგრეთვე ჩვენს ერთ-ერთ უმთავრეს მიზანს წარმოადგენს აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში არსებული სახელისუფლებო კრიზისის დაძლევა. ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც მეომრებთან ერთად ერთიანობს იმ მოსახლეობას, ვინც იმ დროს იყვნენ სოხუმში და თავიანთი შრომით მონაწილეობას ღებულობდა საერთო საქმეში. ჩვენ არ გვიომია რაზოს აფხაზების წინააღმდეგ ეს იყო გამოგონილი. ეს ჭირდებოდათ მათ ვინც ეს ომი გააჩაღეს, რომ ეს არის ვითომ ეთნო კონფლიქტი. ქართველები ცხოვრობენ აფხაზეთში. აქაც ცხოვრობენ აფხაზები, სხვაგანაც ერთად ცხოვრობენ, ერთად შრომობენ. მშვენივრად არიან ერთმანეთში. ვეხმარებით, უყოფთ იმას, რაც გვაქვს და გვაქვს მწირი საშუალებები, სადაა აკეთო პრობლემა. ჩვენ გავტკიცდით ერთმანეთში და გაუწოდოთ ხელი იქით ჩვენს აფხაზმებს, აფხაზეთში მაცხოვრებელ ქართველებს. ჩვენ ადრეც გაერთიანებული ვიყავით ყოველთვის ომში ერთად ვიდექით და დღესაც ერთად დავიდეთ ხო. და ჩვენ ყავს კაი ვაჟკაცი ბიჭები, კაი მეომრები არა, მე ყველასთან მიუმია აფხაზ სოხუმელებთან და სამშობლებთან. შეიქმნა ეს ახალი ორგანიზაცია და მე მოხარული ვარ, რომ შეიქმნა და გაფართოვდეს და ვიყოთ ყველა აფხაზეთის მეომრები დავიდგეთ ერთად რა თქმა უნდა. ნებისმიერ უნდა მობრძანდეს გაერთიანებული შემოვიდნენ, უფრო მეტად რით უფრო მეტი გაფართოვდება და მეტი ვიქნեն, მეტ უკეთესია რა თქმა უნდა. აფხაზეთის სიყვარულში ერთად დავიდგეთ ყველა. სანამთავრობის თავმჯდომარეს მოვალე ვიქნებოდი, ომში ვიყავით ერთად და ერთი მეომარის რო იყოსა დამიძახოს და მივიდე ვალდებული ვარ და მით უმეტეს ამდენი მეომარი იყო შეგდებოდი. ჯერის გამიხატვა ამდენი მეომარი ერთად შეგდებოდი. მინდა მადლობა უთხრათ დღევანდელ ორგანიზატორებს, რომ ჩვენი ვეტერანების სახელმწიფო სამსახურიდან დაგვადიჯეს ამ ღონისძიებაზე, რა თქმა უნდა, მე მივესალმები ამ არასამთავრობო ორგანიზაციის შექმნას. მოვლენ ეს, რა თქმა უნდა, უფრო წააგდება არა მარტო აფხაზეთიდან დევნილებს აროვეთ მთელ ვეტერანთა საზოგადოებას. მე მივესალმები სოხუმის გარნიზონის ორგანიზაციის შექმნას, იმიტომ რომ ის პათოსი და ის გათვლა, რომელიც აქვს მაგ და პროგრამა ორიენტირებულია ერთი აზრის, ერთი შემადგენლობის, რამდენადაც ეს მიიღსაღებია თუ მიუღებელია მათთვის, მაგრამ ერთი ამოცანაა ყველას და ეჭვი არ მეპარება ნებისმიერ ადამიანს აქ იმის ამოცანა მით უმეტეს მეომარს, რომ ეს ქვეყანა იყოს ძლიერი. თუ ეს ორგანიზაცია თავის თავში იმის უნარს იპოვის, რომ მიმდევარ აზრთან ერთად კრიტიკული აზრის გაერთიანებას და კონსოლიდაციას მოახდინოს, რაც გაცილებით უფრო გააძლიერებს ამ ორგანიზაციას და თითოეულ ჩვენგანის სწრაფვას ერთიანობისაკენ, ეს იქნება რა თქმა უნდა უდაოდ მისასალმებელი. იმიტომ რომ გაცილებით ბევრი მოთხოვნილება და ვალდებულება აქვს მეომარ ადამიანს თავის წინაშე, ქვეყნის წინაშე, თავისი დაღუპული მეგობრების წინაშე, ოჯახების წინაშე და ერთიანი საქართველოს წინაშე.